ქალის განიწყება ჩვენი ისტორია. ქალის განიწყებს, ანუ პირველი არის ქალი, ვისაც იცნობს დანარჩენი სამყაროს. ეს პირველი რაც დაკავშირებულია საქართველოს ცნობადობასთან, კაცობრიობის ისტორიაში არის მე. Georgia's history as a nation begins in 4th century BC with the kingdom of Colchis. Colchis became well known through its princess Medea. Euripides, in his play Medea, enlightens us about this small kingdom and its princess who subsequently had a great impact on world literature. So who was Medea? Medea არის სოფლიო ლიტერატურის პერსონაჟი, რომელიც ყველაზე პოპულარულია ქართულ პერსონაჟთა შორის. არ არსებობს არც ქართული ლიტერატურის, არც სოფლიო ლიტერატურის რომელიმე ქართული პერსონაჟი უფრო პოპულარული ვიდრე არის Medea. გარდა ამისა, Medea არის სოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ქალი პერსონაჟი, რომელიც ამავე დროს ხაზი ესმება ყოველთვის მის წარმომავლობას, ვინაიდან იგი შინაარსობრივად არის მნიშვნელოვანი, რო არ არის ბერძენი თქვა და არის ემიგრანტი, შეიძლება ასე ითქვას ანტიკურობაში, რომ არის კოლხი და არის ქართველი. ამას ყოველთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, ვინაიდან ამან როლი შეასრულა მის ცხოვრებაში. According to myths, Medea fell in love with the Greek prince Jason. By indulging in this love, Medea broke the traditional stereotype of obedient daughter, defying her family, who tried to forbid her and Jason from being together. As the legend goes, Medea retrieved the golden fleece for Jason and killed her own brother in the process. She abandoned her kingdom and her family and fled with Jason to Greece. Georgians still have not forgiven Medea for her disloyalty. ფიქრობ, რომ Medea არ არის განსაკუთრებით დამახასიათებელი სწორედ ქართველების წარმოდგენაზე. სიყვარული ქართველების წარმოდგენა არის, რომ ძირითადი წარმოდგენა არის, რომ ქალი უნდა იყოს კდემამოსილი და ქალიდან არ უნდა მოდიოდეს ინტენცია, უნდა მოდიოდეს კაციდან. ასე ფიქრობენ ქართველები, კაცებიან, ქალებიანად. რეალურად ასე არ იქცევიან, ეს უკვე სხვა ამბავია. თქმით კი ასე ამბობენ, მაგრამ Medea არსებობს. და Medea არსებობს დღესაც ახლა მე ვხედავ, რომ ახალგაზრდა გოგონები არიან, რომელიც არის აქტიურად და შეიძლება მაგრამ ნუ ვიტყვით, რომ Medea გაგიჟდა იასონზე. იასონი ძალიან სერიოზულად იყო გაგიჟებული, იმიტომ რომ ეს არის ღვთაებრივი გადაწყვეტილება, მათი სიყვარული, მათი გადაწყვეტილება კი არ იყო მითოში. ეს არის ღმერთების გადაწყვეტილება, შეაყვარეს ერთმანეთი, იმიტომ რომ იასონი ვერ წაიღებდა საწმის და ვერ გადაწყვეტდა იმ ამოცანას, რომელსაც უსახავდა აიეტი, Medeas სიყვარულის გარეშე, იმიტომ რომ ბერძნული ცივილიზაცია მითის მიხედვით იმდენად ჩამორჩება კოლხურს, რომ წარმოუდგენელია, რომ ხარისქვეველი, ცეცხლისქვეველი ხარებით მიწამოხნას და ასე შემდეგ. ანუ აქ აშკარად ნაჩვენებია მითოში, რომ ბერძნული ცივილიზაცია არ არის იმ დონეზე, რომ შეასრულოს კოლხების მოთხოვნები. შესაბამისად, სიყვარული აღმოჩნდა საჭირო და ღმერთებმა გააკეთეს ეს, როგორც თავის დროზე ენეასისა და დიდოს სიყვარული, ასევე ღმერთების გადაწყვეტილება იყო. ასე რომ Medeas მაინდამაც ნუ დავაბრალებთ ყველაფერს და გაკიდებით არავის არ გაკიდებია, იგი სიამოვნებით მიჰყავდა იასონს. ახლა აქ ეს ლაპარაკი მე მგონი არ არის სამართლიანი ლაპარაკი, რომ Medeas სიყვარულში ცალმხრივობა დავინახოთ. რა თქმა უნდა არ არის. უბრალოდ იასონი იყო ესეთი კაცი, რომელიც პირველ შემთხვევა არ არის, მეორე შემთხვევა მანამდე წავდა ცოლი და მიატოვა. ანუ იასონს აქვს გადაუვლის ხოლმე სიყვარული და ატოვებს ხოლმე. ამიტომ დანტემ იასონი აღმოაჩინა ჯოჯოხეთის მერვე წლებში, სადაც სრულდა მათგვარა ადამიანები იჭებიან და შესაბამისად ეს მომენტი არ უნდა გამოგვეპაროს, ასე ვთქვათ, იასონის წილი დანაშაულისა ძალიან დიდი. Later, Jason chose to abandon Medea to broaden his horizons. To Medea's horror, Jason decided to marry a princess of Corinth. Medea was unable to forgive Jason this betrayal. According to Euripides, Medea killed the princess and murdered her own children. To this day, Georgians doubt this atrocious act, and there is no definitive proof that it ever took place.
შეეძლო თუ არა მედეა შვილები მოეკლა, ეს არ არის კითხვა, მას შემდეგ რაც ნამდვილად ვიცით, რომ მედეამ ვარეს იქნა ანტიკური წარმოდგენით ყოველ შემთხვევაში ძმა მოკლა, მშობელი გაწირა, სამშობლო გაწირა, ასე რომ არაფერი გამორიცხული არ არის. მედეას სახეში შვილების მოკლა შეიძლება ჩაჯდეს, რაც არ უნდა გავიგოთ, როგორც დედის მიერ შვილების ხოცვა ყოფით დონეზე, ეს მითოლოგიაა და რაღაცა სხვას აღნიშნავს, უნებრივია თითოეული ეს აქტი, მაგრამ დიახ, მედეას შეეძლო თავისი თავი ასეთ მდგომარეობაში ჩაეყენებინა და მე ვთვლი, რომ აქ ინტერპრეტაციის ამბავია, შვილები მოკლა და ამით რა ქნა, ამით რამე შური იწია ვინმეზე თუ ამით თავი დაისაჯა, ეს უკვე ცალკე საკითხი არის და საინტერპრეტაციის დონეზე. Medea's story may not be the most positive portrayal of women in Georgian history, but her defiance of convention and tradition stand as a monument to the strength of Georgian women's identity and individuality. In the beginning of 4th century AD, Georgia was a country of Gentiles, but that was about to change with the help of 14-year-old girl from Cappadocia, Turkey, Saint Nino. By the end of her life, Christianity would be declared the official state religion of Georgia. How did one young woman manage to have such an impact on Georgian culture and convert a nation of Gentiles to Christianity? შედის ახალგაზრდა ქალიშვილი მიბრძანდება უცხო წარმართულ ქვეყანაში, რომელიც ფაქტიურად ადამიანური შესაძლებლობიდან გამომდინარე წარმოუდგენელი. In the early Georgian writing, The Life of Saint Nino, we read that one night, during the early days of her mission of conversion in Georgia, Saint Nino had a vision of Virgin Mary. Mary gave her guidance and a cross made of vines to solidify her purpose for her difficult journey. According to the text, this gave Saint Nino strength to complete her mission. უნიკალურია ჩვენი ქვეყანა, იმიტომ რომ ერთი რომ აი უძველესი ქრისტიანული ერი ვართ და გამორჩეული ვართ იმით, რომ მანდილოსანმა ქალმა გააქრისტიანა ფაქტიურად, შეძლო ის, რაც ალბათ სხვაგან არ მოხდა. Saint Nino performed many miracles throughout her journey. When she reached capital of Georgia, Mtskheta, she healed many from illnesses. This act did not go unnoticed by the royal family. Nana, the Queen of Georgia, was unable to bear children, and she sought out Saint Nino for assistance. Nana offered Nino wealth in gold as payment for her services. Saint Nino declined the offer and instead spoke to the queen about Christ. According to the legend, Queen Nana was so moved by Saint Nino's testimony about Christianity, she decided to convert. After she converted, Nana finally became pregnant. აი ქალში თვითონ ნინოში გაუჩნდა ეს რწმენა და რასაც მე ვამბობ, ვიცი აი მან ხო ვიცოდა ეს ყველაფერი რომ ნინოში აქვს და აუხსნა გაიგო საიდან მოვიდა, როგორ წვალები და აი როგორც ქალსაც გაუგო მან როგორც ქალის ფენომენი და ამდენად ნუ თან განკურნა და იწამა რა. მაგრამ აქ მაინც იყო ეს მომენტი, იცი ნანაშე ვიღაცას ალბათ მას ჰქონდა სურვილი რომ Nana's husband, King Miriam, was furious with his wife. He did not believe in the Christian God and was determined to uproot Christianity from Georgia. One day, King Miriam was on his way to issue an order to persecute and kill Georgian Christians. As the story goes, along the way, he was suddenly blinded. Miriam, scared and confused, fell off his horse. He asked his servants if they were able to see the light, but they told him their eyesight was normal.
Miriam ordered his men to pray to his God, but to no avail. He remained unable to see. Out of desperation, he began to pray to Saint Nino's Christian God, and miraculously his eyesight returned. ეს ერთი ილიანის რო არ ყოფილიყო იმ კონსტანტინელიდი არაფერთან გამოგზავნიდა, ალბათ ვერ გამოგზავნიდა იმ დაუთავრებს იოანე ეპისკოპოსს, აი მოხდა იმ წყლის კურთხევა, ის რო არა მეფე და სახელმწიფოს მეთაური, ალბათ ვერ მოხდა. King Miriam immediately changed his course and went to meet Saint Nino and his wife Nana to tell them of his conversion. Due to Saint Nino and Nana's influence and the miracle Miriam experienced, in 326, Christianity was declared the official state religion by King Miriam. Eventually, Nana and Miriam were blessed with 3 children. Nino, Nana, and Miriam were made saints in the Georgian church as pioneers of the Christian conversion of Georgia. The oldest extant piece of Georgian literature is Martyrdom of the Holy Queen Shushanik, which was written between 476 and 483 AD by the priest Jakob Tsurtaveli. This biography tells the story of a courageous heroine who broke traditional stereotypes of women in Georgia. ქალთა უფლებების დაცვით იმ ხალხებს მე-15 საუკუნეში აი როგორ გითხათ ქალ ჭამდენ ალბათ ჯოულებიდან როგორც იმ ტახებს ეს რა ქვია ბელგარებში იმ ახლოს ვერ მივლენ ამ ხრივ ესე იგი ამ დიდ ნაბიჯს და რომელიც ჩვენ მე-15 საუკუნეში გადადგუროთ მე გასაგებია რომ ჩვენი თავგადასავლის გამო ჩვენი ისტორიის გამო იმის გამო რომ ვიყავით მართლა გზაჯვარეები და იმდენი დამპყრობელი ყავდა იმდენი ადამიანი იმდენი ხალხი და ცივილიზაცია და ეს გამოვიარეთ რომ ეს ბუნებრივი განვითარება წარმოგიდგენთ რომ მე-15 საუკუნეში უკვე თანასწორობაზე ვლაპარაკობთ ასე ხმამაღლა და მე ეს წლებოდა ბუნებრივია და შედეგიც იმიტომ აქვს რომ ხა კადასტროფული მაჩვენებელი რო გაქვს ხო მაგალითად ჩარშანდელი რომ ამდენი სხეპლია ქალი ძალადობის ოჯახში ხო ეს რატო იმიტომ რომ იმ ბუნებრივ განვითარებას მოუწყდით რომ ესე იგი ვეღარ ხვდებით ესე იგი აი მიღებულები აგვერ დაგვერი ყველაფერი Shushaniki was the wife of a high prince Varsken. Varsken was an unfaithful and abusive husband who often treated Shushaniki violently. The 5th century AD was a difficult political time for Georgia. Iran was slowly beginning to influence Georgian nobility and was determined to conquer Georgia. Varsken had little faith in his country, and in order to secure his title, he converted to the Iranian religion of Zoroastrianism. Shushaniki was devoted Christian and refused to convert. ისტორიულად პირველად დავარქვათ ასე ქალი რომელიც შეძლებს წინააღმდეგობა არათუ წინააღმდეგობა გაუწიოს თავისი აზრის ბოლომდე გამტარნი ქმარ კაცთან რაც აქამდე ისტორიაში არ ხდებოდა
წარმოუდგენელიც იყო. და ნუ ამასთან ერთად ქრისტიანობის დავახოთ შემნარჩუნებელი, იმიტომ რომ ის ძამძიმე ეპოქა იყო, მაზდეანობის, თვალთ მაზდეანობის დანერგვა უნდოდა წარმართული რელიგიის და მისი ეს მაგალითი იყო საოცრად მისაბაძი, ხო? რაღაცები ალბათ ჩვენც არ ვიცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეპოქალურად მაშინ არ არსებობს, აი ვისაც ალბათ რაღაცა ანგარების მიზნად გაუვლია გულში, რომ ეგებ მოქცეულიყვნენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ის იყო ირანის მხრიდან, ხო, ესეთი ხაფანგი, ანკესი, ხო? აი ალბათ შერწყვეტოდათ მათაც და აღარ იცანდნენ ამას. უარყოფას ქრისტიანობისას. Shushaniki left Varsken and moved to monastery after his conversion. Varskani was furious and forced his wife to return to their palace. After this, Shushaniki avoided interaction with Varsken whenever she could. According to Christian law of the time, women were not allowed to dine with the men. One evening, Varskani and his brother, in defiance of the Christian custom, forced Shushaniki to dine with them. According to her biography, Shushaniki refused to obey her husband and rebelled continuously throughout the dinner. Shushaniki knew there would be dire repercussions for her actions, but refused to abandon her faith. As a result of her defiance, Varskani brutally beat and tortured Shushaniki. He went so far as to throw Shushaniki in prison, and she eventually died there, a martyr for her faith. Shushaniki proved to Georgians that women are strong and resolute in their faith. Her religion gave her power in a time when women had none. At the end of 12th century, Georgia was ruled by King Georgi III. His only heir was his daughter, future king of Georgia, Tamar. Tamar was the first woman to take the Georgian throne. თამარის მოყვანა მამამისის გიორგი მესამის ამბები იყო, რომელიც ბევრ რამეზე წავიდა და მოაშორა შვილს. მე ვთვლი, რომ არ ყოფილიყო გიორგი მესამე თამარის მამა, თამარი დედამას ვერ შეძლებდა, ყოველ შემთხვევაში არ მოვიდოდა ტახტზე, არ ვერაცხადია, ხო? იმიტომ რომ კონკურენცია ჩამოუშორა, ის კი არა და სიცოცხლეშივე, ხო? ტახტზე დაისვა და აი ესე გაუყვალა გზა. და იმიტომ რომ მისთვის ეს ერთი შვილი იყო. მას გიორგი მესამეს რო ყოველდა ვაში, რაც მარიცის, ხო, რა თქმა უნდა, ალბათ ეს არ მოხდებოდა, მაგრამ რადგან მას ეს ერთი შვილი ყავდა და ის ერთი შვილი იყო თამარი, მისი შვილი უნდოდა, რომ მეფე გახდა. Due to her gender, Tamar was not welcomed by the royal court, which refused to grant her any real power. The Georgian nobles rebelled against her rule. Actually, თამარის, ხალი ხდება მარიონეტი. არაფერი აღარ ევალება, ერთი მარიონეტი მეფე რჩება, მათ რო გაიმარჯვათ, საკანონმდებლო უფლებები ერთმოვა ხელიდან და აღმასრულებელი უფლებით, ანუ მათ გაკეთებულ საქმებს მარიონეტი ხალი აღასრულებს. აი ამხელა ამის წინაშე დგას და მიდის იმაზე, რომ ესე იგი დარწმუნებულია, რომ მოსალაპარაკებლად, როცა იმ დროს არსებობდნენ ისეთი გამოკაცებიც ხოლმე ამ ეპოქაზე, ვისაც ალბათ სერიოზული დატვირთვა ჰქონდა ამ ქალებს. მან იმ კარავში მოსალაპარაკებლად გაუშვა მაშინდელი ორი ესეთი ბანოვანი ქალბატონი, კრავაი ჯაყეყელი და ხაშაკ ცოქალი, რომელთა შვილებიც იყვნენ შეფიცულებში. მოკლედ, ეს პირდაპირ წერია ისტორიაში, არავინ არ იცის იქ რა მოხდა. დაალაგებული სიტუაცია ამ ქალბატონებმა დატოვეს კარავში, წამოვიდნენ და შეფიცულები დაიშალნენ.
უყურეთ, ეხლა ეს იყო თამარის სხვა გათვლილი ქალის როლის წინ წამოწევაზე, რომ ქალები გაუშვა კარავში, არც ეს არ არის გამორიცხული. და თუ გამოუვიდოდა სერიოზული რამე გამოუვიდოდა და გამოუვიდა. ოღონდ დაფიქრი იყო ძალიან. და მეორე ყველაზე უფრო ენდობოდა, ვთქვათ, ამბანო ამ ქალბატონებს და იმიტომ გაუშვენ ესენი, ესეც შეიძლება, მაგრამ აქაც მე რაღაც რომ მეთქი ამ მგონია, რომ ახან თვითონ იყო ქალი, ეპოქა არის ესეთი, რომ აი არიქა ქვეყანაა, ამის მსოფლიოში არ არის ესეთი რამე და ყველაებისთვის ამ ამბავს მას უნდა და ქალის კიდევ ერთხელ არა მისი როგორც ქალის, არამედ მის გვერდზე მყოფი ასევე ქალების წინ წამოწევა და ეს ქალბატონები ასეთ რამეთ იმიტომ დატვირთვა და 100%-იანი გაამართლა. Despite many obstacles, Tamar is known as a king of golden age of Georgia. She left a remarkable legacy which exceeded her predecessors. მეფეც ის იყო ქალიც, ნამდვილად იყო მეფე, იმიტომ წარმოუდგენელია, რომ თამარი არ ჩანს ის ფიგურა, რომელსაც ვიღაცა მართავს. King Tamar expanded Georgian territory during her rule. She ruled the majority of the Caucasus territory. As a woman, she faced opposition to her military decisions. Her spouse, David Soslan, who did not hold any official title in her court, acted as her right hand. For a Christian king, it was a difficult moral dilemma to risk the lives of her soldiers. But Tamar focused on the best interest of her country's future. David Soslan stood behind his wife and led her armies in the battle. სოსლანი იყო ადამიანი, რომელიც იყო ერთგვარი აი ესეთი სერიოზული ძალა თამარისთვის, აკეთებდა ბოლომდე თავის საქმეს, ბრძოლებში ჩანს ცალსახად, მაგრამ იცოდა თავისი თანამდებობრივი ფუნქცია და არსად ვთქვათ ის არ თვლიდა საჭიროდ, რომ აი ამ თავის მეფე ცოლს წინ გადადგომოდა და თუნდაც რაღაცნაირად თავის რეკლამირება გაეკეთებია. ერთ მხრივ თამარი და ასე ვხედავ, რომ მათი ცხოვრება რაღაცა იმდენად ჰარმონიულად წარმომიდგენია და ვთვლი, რომ თამარის ესეთი წინ წასვლის და სერიოზული საქართველოსთვის მოტანილი შედეგების ერთ-ერთი ნაბიჯი მისი ესეთი ჰარმონიული ოჯახი იყო, რომელიც სოსლანთან ერთად მოიაზრება. King Tamar was a humane leader, unlike her predecessors. During her reign, she abolished capital punishment and prison torture. She was a devoted Orthodox Christian, and she was sainted by the Georgian Orthodox Church for her many great humanitarian accomplishments. თამარის პიროვნება ამითი არის ძალიან დიდი, რომ თვითონაც აი ამ სიმდაბლით, ქრისტიანული სიმდაბლით ახდენდა ქმედებას, ყველა ქმედებას. King Tamar demonstrated that a woman could rule Georgia successfully. She remains as one of the greatest leaders in Georgian history. In the 16th century AD, Georgia ceased to exist as a single entity. As a result of multiple invasions by foreign forces, Georgia was broken up into 4 separate kingdoms, one of which was Kakheti.
The Persian Empire was determined to rule the Caucasus region of Georgia. This included the eastern kingdoms of Kakheti and Kartli. Shahabas I of Persia committed atrocious acts against Kakheti. During this time, a powerful leader emerged in that kingdom, Queen Ketevan. She returned hope to her people and became symbol of a rebellion. Queen Ketevan's son Teimuraz was a ruler of Kakheti. Shahabas I of Persia's strategy was to conquer Kakheti by wiping away its ruling dynasty. In an attempt to accomplish this, he summoned Teimuraz and his sons to Persia with a secret intent to kill him once they arrived. Teimuraz understood that he could not be the one to deliver his sons because he would be killed, but he also could not disobey Shahabas. Instead, Teimuraz asked his mother to take his children, Crown Prince Levan and his younger sibling Prince Alexander. Mother and son understood that this would be her death sentence, but Queen Ketevan did not hesitate to sacrifice her future for her kingdom and her son. ფაქტი ის არის, რომ თავისი შვილიშვილი ჩახაბასთან აღმოჩნდა ქეთევანი და არა თეიმურაზი. გინდა ისე ვთქვათ ეს ამბავი, გინდა ასე ვთქვათ. Upon her arrival in Persia, Queen Ketevan's grandchildren were taken away from her. Though not imprisoned, the three were separated and forbidden to return to Kakheti. King Teimuraz tried to lead rebellions against Shahabas first to free his mother and sons, but was unsuccessful. As a result of the rebellions, Shahabas tortured Levan and Alexander. Alexander died as a result of the torture, and Crown Prince Levan went mad. There are records from Western as well as Persian sources of Queen Ketevan's devotion to her church. She was respected even in enemy territory for her faithfulness. Shahabas realized that Queen Ketevan's influence could be useful to him in his conquest of Kakheti and Kartli. He sent word to Ketevan through an emissary that she was to convert to Islam and be married to Shahabas. Ketevan had witnessed many people be tortured and killed for disobeying the Shah. Despite knowing the consequences for her defiance, Ketevan refused both orders. She was willing to be a martyr for her faith and her country. და ვარ მეფის სხეულის გადარჩენისთვის არ გავწერებ ჩემს სულს სხეული მიწადა დღეს თუ ხვალ ისედაც მიწად უნდა ხოლო ქრისტეს სჯული და საქართველო რომელიც ჩემში მოდებიდანვე დასახლებული როგორც დედოფალმა, როგორც გამორჩეულმა მოღვაწემ, როგორც დედა არ უარყო ქრისტეს ჯული რაღაც დღევანდელი სიკეთეებისათვის თუ რაღაც აი ვინმეს მოთხოვნით ან ვინმეს ასე რომ ვთქვათ შიშის თუ რაღაც სხვა ფაქტორების გამო და ადამიანმა რომელსაც ყველაფერი დათმო და არაადამიანური მხეცური წამების მიუხედავად მაინც არ გასცა ქრისტიანული სარწმუნოება და ეს იყო მაგალითის მიმცემი მთელი ქრისტიანული სამყაროსთვის სიკეთის თავდადების ასე რომ ვთქვათ ქრისტესადმი სიყვარული ანუ როგორ შეიძლება ადამიანმა ყველაფერი გასცე ქრისტესთვის და ეს შეასრულა ქეთევან დედოფალმა და მაგალითი მისცა არა მარტო კახეთს და არა მარტო საქართველოს თლიანად თელ ქრისტიანულ არა მარტო მართლმადიდებლურ სამყაროს. Capitalizing on Georgian people's outrage over Ketevan's death at the hands of the Shah, Kakheti was able to lead successful rebellion against Persia and Shahabas. Queen Ketevan became a saint in Orthodox Church.
Many historians believe that her martyrdom was responsible for the eastern kingdoms of Georgia being able to overcome the Persian conquest. Maya Tqmeteli lived during the 18th century in the kingdom of Qarth-Kakheti. Information is limiting concerning Maya's young life, but according to available sources she was a tomboy. Maya did not seem to mind her humble roots. Despite being a servant, she took pleasure in her simple life. Unfortunately, Maya's life changed dramatically after a tragic event. Ზუხრი მშვიდობისა. მშვიდობა მოწესე ბატონო. წყალს დამალევინებ. According to Georgian law at the time, a master had a right to his servant's virginity. This was a common practice. Women were powerless to disobey and quietly acquiesced to inhumane violation of their womanhood. Maya, however, was different and not willing to subject herself to her master's subjugation. Unfortunately, her master did not care what she wanted. Overpowering Maya's attempts to protect herself, he raped her. გაიგუნდროში გწოდნია. ის მიდის დინების საწინააღმდეგო, ის მიდის ამ ესე იგი გაბატონებული, არსებული და თითქმის დაკანონებული ჩვეულების წინააღმდეგ, რომელსაც უამრავი ქალი იღებს როგორც ყოფით ჩვეულებრივ ამბავს. Maya's father was unable to live with the atrocious crime committed against his daughter. His grief led him to commit suicide. Maya's mother was unable to look at her daughter due to the shame and guilt she felt at not being able to protect her from her master's violation. Ultimately, she starved herself to death out of self-loathing. Maya had nothing and no one left. Unable to find any other path to empowerment, she took the only course she could think of to gain control of her life and that offered her some measure of personal freedom. She took on the role of a man. She completely transformed herself in look and action so convincingly that she was admitted into Heracles II's army and sent into battle against Persians. შეიძლება თუ ყოფილიყო, თორე გონებრივად მონდომება და შემართება ზუსტადაც რომ აღარ იყო რთული, იმიტომ რომ ის წყალებში გახდა ის კაცი, ვინც ის როგორც ქალი დაამცირა, აი ამით გათანაბრება გააკეთა მან, აი აქ ზუსტად გენდერი გაათანაბრა მან თავის აქცია. Maya died fighting for Georgia in the war with the Persian Empire. Her brave and rebellious acts of freedom were not lost in Georgian history. She's uniquely honored in Georgian culture as a woman and a soldier.
Queen Mariam, wife of Georgi XII, is often referred as the last queen of Georgia. In the 19th century, Georgia fell under Russian rule. Queen Mariam governed kingdom of Al-Kakheti after death of her husband. Russia viewed the ruling dynasty as a threat and was determined to take away their power. The Georgian royal family would be forced to exile in Russia. In the middle of the night, Russian General Lazarev barged into Queen Mariam's home and bedroom. Mariam sent her children out of the room. As she prepared her things, the general kept taunting and insulting the queen. In anger, Queen Mariam attacked General Lazarev and killed him. Queen Mariam was punished for her crime and was exiled to Siberia. To this day, Georgians regard her as a vanguard of feminine strength and defiance. საბადრეს ის რომ შეიჭრა მის საძინებელში ლაზარევი და მეორე დედა რომელიც მის წინ შვილები არიან და კაცმა არ იცის რა შეიძლება დაემართოთ მის შვილებს და ის ინსტინქტურად შვილებს აშორებს ადამიანს რომელმაც იმ წუთში შეიძლება არ ვიცი მის შვილები წაიყვანოს მოსტავწილ გადაასახლოს ალბათ სამეფო კარიდან იქეთ გაყაროს და ასე შემდეგ ყოველ შემთხვევისთვის ფაქტია რომ ტყუილა არც ეს ლაზარევის მკვლელობა იქნება მოგონილი. თავარი რუსეთისთვის პრობლემა რა იყო? პრობლემა იყო ბაგრატიონები, პრობლემა იყო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია და პრობლემა იყო ასევე ჩვენი ერის თვითყოფადობა. აი ეს გამოვლენა ნებისმიერი მიმართულება პრობლემა იყო რუსული მმართველობისთვის და ამიტომ დაიწყო ბაგრატიონებით ყველაფერი. ახლა მარიამ დედოფალი აი ამ ქართველი მანდილოსნის აი ძლიერი წარმომადგენელი ერთ-ერთი ბოლო ალბათ ყოველ შემთხვევაში იმ ძველი საქართველოსი რომელიც პირდაპირ დაუპირისპირდა ბოროტებას ამ შემთხვევაში და ნუ ახლა იქაც ხომ შეუვარდა იქ ოთახში თუ კარები შეაღო თუ შეანგრია თუ ასე შემდეგ ახლა იქ ბევრი სხვადასხვა ეს არის ამასთან დაკავშირებით ფაქტი ერთია რომ მან არ მისცა უფლება რომ ის ზღვარი რომ გადაკვეთა დავუშვათ აი იმ გენერალმა აი ზღვის გადაკვეთის უფლება აი არ შეალახა. The Russian Empire began to rule Georgia in the 19th century. The famous Georgian writer and saint Ilya Chavchavadze once said, "Our forefathers left us with three divine treasures: homeland, language, and religion. During Russian oppression, Georgia lost all three." Georgia enjoyed brief independence from Russia from 1918 through 1921. For those years, Georgia functioned as a democratic nation and had a democratically elected parliament. Women were included as the members of parliament. However, Georgian freedom was short-lived and the country fell back under Russian rule after the Bolshevik Revolution. In 1977, the Georgian Orthodox Church was resurrected with the help of new Catholicos Patriarch Ilya II. With the decline of Soviet influence in the 1980s, the Georgian Orthodox Church began to regain prestige and authority. In 1991, Georgia regained its two other divine treasures, its homeland and language. Building a new democratic nation has been a difficult journey. Georgia has gone through many changes since its independence. Throughout, Georgian women have played a significant role in Georgia's development. როარ გადავთვალოთ და სტატისტიკა როარ მოვძებნოთ განსაკუთრებული გამოთვლა როარ ჩავატაროთ დაკვირვებით აი შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს ეს რომ მას შემდეგ რაც ეს დაიშალა საბჭოთა კავშირი და დაინგრა და საქართველოს გახდა კვლავ დამოუკიდებელი ძალიან ბევრი მამაკაცმა უბრალოდ უარი თქვა ესე კაპიტულანტურად უარი თქვა ცხოვრების პრობლემებთან ჭიდილზე და უბრალოდ დანებდა წუთისოფლს ხელფეხი ჩამოყარა და იცით რომ მთელი ცხოვრება, მათი ცხოვრება ან ნარკოტიკებს გადაყვა, ან ლოთობას და ასე შემდეგ. ანუ ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი მამაკაცი
აღმოჩნდა რომ სულად უუნაროა ახალ გამოწვევებთან და ახალ პირობებთან და იტყოდა რომ დიპლომები სამსახურებში ეთყოდა დადიან საბჭოთა ჯერი აღმოჩნდა ის სამსახურები დაკეტილი დახვდა ერთად აღმოჩნდა რომ არ შეუძლიათ თავიდან ცხოვრების დაწესება ქალებისგან განსხვავებით რომ ძალიან უცებაუღეს ალბათ ყველაფერს და შექმნეს სამუშაო ადგილების და მოკლედ გადაარჩინეს ოჯახები და მთელი ქვეყანა. მე თუ მკითხავ საქართველოს აი საშინელი პერიოდი ეს ქალებმა გადაგვატანეს და people who are born in 70s, they kind of like what we call 70s, 80s, what we call lost generation. A lot of men, were not able to adapt to the modern times, so they're not able to bring that much, income, or they're not able to bring that much to the family. But Georgian women born in that age kind of were able to adapt more, because I think that this might be my own opinion, but I do think that women are more flexible when it comes to adapting to changing times. So you see now that women from that time period, they're the ones who are actually bringing up the families and children and caring and also working. So you have the revolution of working moms. I think that's what's going on right now. And I think that without women today, Georgia would not exist. Even though women have played significant role in its independence and defiance of outside rule, this has not affected their place within Georgian society. ეს მას აქვს ასე ვთქვათ მეორე ხარისხოვანი როლი, ანუ ის ადამიანი არის, ოღონდ კაცის მერეა. ესე იგი, საქართველოში ქალი არის მესამე ადგილზე, არიან კაცები, ბავშვები, ქალები და მოხუცები, იერარქია დაახლოებით ასეა. As women attempt to elevate their standing in Georgian society, they experience the regrettably all too common resistance from men trying to maintain their traditional standing of superiority and power. ორი პროცესი ერთდროულად მიმდინარეობს. ერთი არის სრულიად ნორმალური დადებითი პროცესი, ქალები თავისუფლებიან საუკუნეობრივი მონობისაგან და არ არიან ქმრებზე ისე დამკვიდრებული როგორც იყო. ქალი აღარ არის მათხვარი, რომელიც ითხოვს რაღაცა იმის პომადის ფულს, არამედ არის ხდება პიროვნება, რომელიც იმას წაიღებს და წეკუთვნის კანონით. ერთი მხრივ ეს პროცესი არის დადებითი პროცესი, მეორე მხრივ ამას ახლავს რა თქმა უნდა საზოგადოებრივი წინააღმდეგობა, იმიტომ რომ მამაკაცი კარგავს იმ როლს, რომელიც მას არ ეკუთვნება. According to the 2015 report on human rights practices by the US State Department, Georgian women face a multitude of violations of their human and civil rights. Domestic violence and violence against women in general remain significant problems and fail to garner the public support necessary to significantly address them. სადღაც შეიძლება ჩაგრავენ ქალს, მაგრამ ამას არ მოყვება ხოლმე მკვლელობები. არ მოყვება სხეულის დასახიჩრება ან რა ვიცი შვილების წართმევა. საქართველოში არის ის ეტაპი, როდესაც დავიწყეთ ხმის ამოღება ქალებმა და გოგონებმა. ამას შეხვდა ალბათ ლოგიკური რეზისტენტობა პოტენციური თუ უკვე არსებული მოძალადეებისგან, მოჰყვათ საკმაოდ მძიმე შედეგები. უამრავი მკვლელობის საქმეა. გასულ წელს ეს იყო 26-მდე ქალის სიცოცხლის განადგურება. წელსაც ძალიან მაღალი ამაჩვენებელი წელი ახალდაწყებულია, მაგრამ არც ერთ მათგანში მოტივი, როგორც გენდერული ძალადობის, ან სქესის ნიშნით განსაზღვრული ძალადობის არ არის დადგენილი. ეს პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ ფემიციდს დავარქმევთ თუ სხვა სახელით შემოვიდანთ საქართველოს რეალობაში, ამ ტიპის რეგულაციას უბრალოდ საჭიროა უნდა შემოვიდანოთ. The popular TV show, My Wife's Best Friends, attempts to portray the lives of typical Georgian individuals and families. The show often addresses common social problems that Georgians face. In one episode, a male character has a nightmare that the government is run by women and the president of the country is a woman. In his nightmare, men are sitting around enjoying drinks at the barbecue. The festivities are interrupted by a female militia, and they are arrested for unlawful activity. The men are brought to the town square to be shamed by the female observers. The female president of the country orders castration for their disobedience. But politically, I think women need just more space and more places, and I'm for quotas actually in parliament and in public sphere. So I think
there needs to be some steps taken to involve women more. And in parliament, I mean, when you have such low percentage of women, for example, you can't expect men to adapt the laws in the nations that are pro-women because they're men. I mean, it's not that I'm against them or I don't think that they think about women. It's just a different perspective and approach. 2015, a court case swept the nation when a new bride filed charges against her husband for allegedly attacking and raping her shortly after their wedding night. The groom claims it was crime of passion justified by the fact that based on the amount she bled after the first intimate encounter, he did not believe she was a virgin when she married him. Medical documentation clearly shows that she was a virgin on her wedding night. In Georgia, there is a government organization where women can obtain proof of virginity after inspection. Recently, there was a protest against this practice. One protester claimed that the government should not be involved in private affairs, and this is a clear violation of Georgian women's constitutional rights. როგორ შეიძლება პიროვნების დაყვანა რაღაც აქტამდე, როგორ შეიძლება პიროვნების დაყვანა მის თუნდაც ასიყვარულო გამოცდილებამდე, ეს ხო ერთი შემადგენელი ნაწილია ადამიანის ცხოვრების, როგორ შეიძლება ხალი განვიხილოთ რაღაც ესეთი გალიაში მოქცეული არსება, რომელიც ამდენით ახლა გადავუცეთ ვიღაცას გავეთხოვეთ, მე ვალდებულია მთელი ცხოვრება ის ერთი უყვარდეს, ესეა ცხოვრება. ჩვენ ხო ვიცით, რომ ესე არ არის ცხოვრება. საკალწული აპკი რა არის, მისი სექსუალური გამოცდილება მეტი არაფერი. A lot of times people misunderstand religion and tradition and kind of put them in the same box, or sometimes they don't put them in the same box. But in case of Georgia, I think religious habits have become tradition. So some people may not be religious or go to church every Sunday, but they still carry on the same traditions that religion has created in certain times. So with the Virginity Institute, I think it's the perfect example of that, how religion created a tradition that then was carried on in a way. Because if you think about Soviet Union, I mean, Soviet Union was atheist, right? Religion was not even allowed, but people still kept the same kind of Virginity Institute and the same kind of beliefs and understandings. When it comes to should it be or should it not, I think it's totally up to the person, an individual. We live in the world where the human matters. A single human matters and their own beliefs and their own understanding. So nothing should be definitely imposed, and it should be a woman's decision. She should choose to be a virgin before marriage or not. But the problem in Georgia is that a lot of women are judged for this, and I myself haven't been living in Georgia for the past 12 years, but I know my sister does. So I would wish her to make decisions not according to what society thinks of her, but what she wants to be or what she wants to do and feel. But then comes the parents, situation where every child in Georgia, every good daughter in a way, like they respect the family, they respect the family beliefs and standards. So in that way, it is really hard for a lot of women to do what they actually think or wish to do because they have such a tremendous respect to the family, which is in a way really good, but also very suppressing. And so this is a problem that I don't know if it has any solution unless the men and society decide that virginity institution or this is something that should be decided upon the individual. But again, then we come back to the religion, რაღაცას წინააღმდეგავად ცოდვას, მაგრამ კონკრეტული ადამიანის პიროვნულ ცოდვას ეკლესია შეიძლება პირადად ებრძოლო, მაგრამ ამით ახლა ჩვენ ვერ ვეთქვით, თუ გინდა არ გინდა შენ ეკლესიის წევრი არ ხარ, ამით უქმერთმა გითხრა ჩვენ, რომ ყოველი ცოდვა მიეტევება ადამიანს სულიწმინდის გმობის გარდა. შეიძლება ადამიანმა შეცოდოს, დაუსვას შეცდომა, მაგრამ სინანულით ყველაფერი მიეტევება ადამიანს შემდგომში, რაც გამოხატავს ის ადამიანი და როგორ გააგრძელებს ცხოვრებას, ეს არის მთავარი და უამრავი მაგალითი არსებობს ამის ეკლესიაში, მაგრამ როგორც ასე რო ავიღოთ და რო შევხედოთ ეკლესია ამას ამბობს, რომ როგორც ქალს, ასევე მამაკაცს ამის უფლება არ აქვს ქორწინება.
Virginity is important to Georgia, as it is the first step towards the ultimate goal. But what happens after the woman has achieved her goal of becoming a wife? She must enter the household. Tension reflects in Georgian popular culture. Take, for instance, these clips that follow a fictional couple in My Wife's Best Friends. ერთი იცოდე რა, ყოველთვის უნდა გქონდეს უკანასკნელი და ნორმალური საჭმელი. ჩვენი შვილები, ბოდოგიძის ბავშვები, ქუჩაში არ უნდა იყარნენ და ოროსლები არ უნდა გახდნენ. კაი ერთი რა. ეხლა სულ შარზე უნდა იყო? დაახლოებით. თაზე წავიდა? ბავშვებს აძინებს. საათო რამდენი ხანი მინა? უსაში მალე დღე მქონდა. დილით მანქანა საცობში დავტოვე. მე გამოვიდა სანამ ის მანქანა წამოვიყვანე. სანამ მანქანა მოვიყვანე, ამან ძალიან დავიყვანე. მალადეც. რა სიბგურე. მაგრამ შეიძლება რესტორანში მინა. ბავშვებმა მეცადინეს. დედა ხარ და მერას მიეწევი მინა? მამა ხარ და იმიტომ გეკითხები დათო. მამას მილიონი პროექტი აქვს უფრო მეტად არ დადება. კაცრავა. მედიკო. დემანებება გაკლა. კაჩუნდი რა. რა უნდა დემანენას? არ მახსოვს. ჩეკო რა უნდა და ბებიაშენს? ო, კაი რა. შენ დღეს რომ მეცაძე იძინებ, მუსიკასთან არ გამაიყენე. აი. დედიკო ისე მუდათა და თავით გივა? კაი დათო რა, მაინც ამეცი ხარა ზოგადადია ამ სექსზე მე მუშაობა დავიწყე. მაშინ მიერთვი გენრიალად ჩემო მინა. დღესდღეობით ჩვენ ხედავთ, რომ მედეანის სამსახურიდან ერთით აი ჩანთებით დატვირთული ქალები სახლში მიაქვთ პროდუქტი, მძიმე ეს მათთვის, მაგრამ მაინც უთვლი, რომ არის მაინც სასიამოვნო საკეთებელი, იმიტომ რომ შენ ამას აკეთებ ოჯახისთვის. მეუღლისთვის, შვილებისთვის, ოჯახის წევრებისთვის, დედამთილისთვის, მამამთილისთვის, რომლებიც უკვე ასაკში არიან და სხვებისთვის, რომლებიც ყავს ოჯახში. ამიტომ შეიძლება მძიმე იყოს ჩანთების მიტანა სახლში, მაგრამ ეს არის აუცილებელი მომენტი. ვინაიდან ადამიანს უნდა სიამოვნებდეს საკუთარი თავი გაწიროს სხვათა სასიკეთოდ. ოჯახში თავარია იყოს თანასწორობა, თავარია ადამიანები სახლში მუშაობენ თუ გარეთ მუშაობენ თუ მუშაობენ თუ არ მუშაობენ ზოგადად იღებდნენ ერთნაირად კი არა გადაწყვეტილებას თანაბრად, ანუ რაღაცა კონკრეტულ საკითხზე ხდებოდნენ, ერთმანეთის აზრს იზიარებდნენ, პატივს სცემდნენ და ესე ერთობლივად იღებდნენ გადაწყვეტილებას. ასევე აღზრდიდნენ შვილებს, აბსოლუტურად თანაბრად ინაწილებდნენ ბავშვის აღზრდას. ცოლმა ერთმანეთს უნდა დაეხმარონ და აღასრულონ ქრისტეს რჯული. აღასრულონ ის ყველა ცნებები, რა თქმა უნდა, გულტოვა. ეს არის აზრი ოჯახის, საერთოდ რაზე არის საიდუმლოება, ცოლი ქმარი ერთმანეთს უნდა დაეხმარონ. ერთმანეთის დახმარებით უნდა შევიდნენ სასუფეველში, ერთმანეთის სიმძიმე უნდა იტვირთონ. ქალმა და კაცმაც. სიყვარული ერთმანეთში. პავლე მოციქული ამბობს, ცოლი დაემორჩილე ქმარს, ისე როგორც ეკლესია ემორჩილება ქრისტეს. ამიტომ ეკლესიის თავი არის ქრისტე, ოჯახის თავი არის ქმარი, მაგრამ ქმარმა შეიყვაროს ცოლი ისე, ვისაც ქრისტემ შეიყვარა ეკლესია და სისხლი დასთხია მისთვის. ანუ ეს უნდა იყოს სრული ჰარმონია სიყვარულის და უნდა ცხოვრობდეს სიყვარულით, ცოლის და ქმარიც ერთმანეთს. ოჯახი არის ეს. რაც შეეხება ქალს, შვილიერება აცხოვნებს, ახლა ქალი არ არის ვთქვათ რაღაც ინკუბატორი, მაგრამ რაც გაამრავლებს ერს, ქრისტიანებს და სწორად აღზრდის, რა თქმა უნდა, კარგია ახლა და ეს ამას ახლა ვერ იმასის ამ რომ ხა ქალი გათხოვდება, არ გათხოვდება, ცხონდება, ვერ ცხონდება.
Women's roles are clearly defined in marriage, as well as in the church. So what are women's roles in religion? წიგნის კითხველი, გალობელი შეგვიძლია. როგორც ახლა მე და თქვენ ვხედავთ, ზუსტად ასე, პირისპირ შემხვდა პატრიარქი, ჩემთვის იყო მართლა ძალიან დიდი პატივი და მითხრეს, რომ წარუდგინე თავი კი იცი შენს შესახებ, მაგრამ წარუდგინე თავი ვიღარ ასაკეთებ და არ მინდოდა ძალიან დამეღალა ამ რა თქმა უნდა ვიცი თუნდაც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის ამბავი და არ მინდოდა დამეღალა მოკლედ ავუხსენი რას ვაკეთებ როგორ ვაკეთებ და პირველი კითხვა რაც დამისვა იყო როდესაც შენ ამ ყველაფერს აკეთებ ამ დროს რას აკეთებ შენი მეუღლე მე გადავწყვიტე რომ მეკითხება მიდგას თუ არა ჩემი მეუღლე მხარში ამ ყველაფერს დავადა ესე ჩემს მეუღლეს ხელი და დიახ მეთქი ანუ ეს გვერდში მიდგას და მხარს მიჭერს ყველაფერში და პასუხობს რომ ის კი არ უნდა გედგეს გვერდში არამედ შენ უნდა დაუდგე მას გვერდში და ანუ მაქსიმალურად ეცადა რომ ოჯახურ თემებზე გადაეტანა უფრო ყურადღება და მითხრა რომ დღეს ეს საქმე გაქვს ამ საქმეს აკეთებ და ამ პოზიციაზე ხარ ხვალ სხვა სამსახური გექნება და სხვა საქმე გექნება ამიტომ თავარი არის ოჯახი მითხრა პრიორიტეტული და რომ თავარი ახალგაზრდა რომელსაც მე წარვადგენ და რომელიც ჩემთვის ანუ პირველი ახალგაზრდა ეს არის ჩემი მეუღლე და ასევე მომიწოდა მრავალშვილიანობისკენ. The Georgian film The Wishing Tree tells the story of Medea, a woman everyone suspects of cheating. It is Georgia's version of Nathaniel Hawthorne's The Scarlet Letter, though in this case, the scorned woman never committed adultery. Medea has become an iconic character because of this final scene. She is murdered by her village. The moral of the story: when a woman cheats, it's unforgivable. საქართველოში კაცის მოქმედება ღალატად არაა აღქმული. ეხლა მე რო წავიდე მივლინებაში მაგალითად უცხოეთში. ხო, და იქ რაიმე რო ჩავიდინო, ჩემი ცოლი არაფერს არ იტყვის. ხო, მე არ გავიგო და რადგან ისინი ალბათ რა ვიცი ხო. ხო, ქართულ ამბავში კონკრეტულად ჩემ ცოლს არ ეხება, იმიტომ ის იტყვის ალბათ. მაგრამ ვიღაცებს ასეთი ცხოვრება აქვს მოწყობილი, ანუ კაცისთვის რაღაცები ნებადართულია. ქალისთვის ეს წარმოუდგენელი არის უთანასწორობა. ის რომ კაცი არ ღალატობს ემოციურად და ხალი ღალატობს ემოციურად, ჩემთვის არის აი ძალიან ციდან მოტანილი თემა, იმიტომ რომ აი ძალიან მარტივად შემიძლია მე თვითონ უღალატო ჩემს პარტნიორს ყველანაირი ემოციის გარეშე მქონდეს one night stand-ი კლუბში ვიღაც ტიპთან გავბრაზებ თქვათ აბსტრაქტულ იმას ვამბობ ფაქტს და ვუღალატო ჯინაზე ან უბრალოდ ვიყო ჰორნი, ვიყო მტვრანი და გავაკეთო სისულელე, ხო? ან ის რომ ხალი რაღაც გრძნობებს დებს სექსში ყოველთვის. მაგრამ მე ხალი ვარ და არ ვფიქრობ ეგრე მე თვითონ ჩემს ხეულიდან, ჩემ მოთხოვნებიდან ამდრეს საერთოდ არ ვფიქრობ ესე. შესაბამისად ეს კაცებს აწყობთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ავტომატურად პრივილეგირებულ მდგომარეობაში ვარდებიან, რომ მათ ბიოლოგიური მოთხოვნილება აქვთ და საკმაყოფილება ჩვენც გვაქვს ბიოლოგიური მოთხოვნილებები, მაგრამ რაღაც სხვა გრძნობებს, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის სიყვარული, ერთგულება და ასე შემდეგ, წინ ვაყენებთ. მნიშვნელობა რომელი მხარე უყურებს კანდიდატს ეს ღალატი არა. We have discussed the history and problems, but not solutions. So what is the solution for a country that has rich history of female leaders, but is stuck in patriarchal mindset? ამოსავალი საერთოდ ყველაფერს აქვს მარტივი ეს არის მაღალი განათლება. ანუ ადამიანმა იცის, რომ იგი არის ადამიანი და გამორჩეულად იმისა, რა ასაკის არის, რა ასკესის არის, რა ორიენტაციის არის, რომ მას იმდენივე ეკუთვნის, როგორც იმას სხვა. I believe solution for Georgia lies in our history. As we saw in the historical portion of the documentary, there are a great deal of women who have achieved tremendous accomplishments throughout their either rule or their mission, like Saint, And I think the fact that the men are afraid of women's power today in Georgia or the rise of women comes from the lack of knowledge of the history. It's not enough to light candle to King Tamar or to Saint Nino or Saint Nana. We must understand them. In order to understand them, we must remember that they were women, and women made these great accomplishments. So I believe for us to move forward,
and to not be afraid of the future. We must understand the past, and it's critical for Georgia because fear has taken control of men in Georgia. And I think if they look at the history, they will realize there's nothing to be afraid of, that Georgia only thrives when women come and when women rise and are at equal standing with men. So I truly believe that history is one of the main solutions of this problem.